ფოთისა და ბაქოს ნავსადგურებს შორის სპეციალური ბლოკ მატარებელი დაინიშნა. ის ორ პორტს შორის ტვირთის ტრანზიტის დროს შეამცირებს მნიშვნელოვნად. პირველი ბლოკ მატარებლის ფოთის ტერმინალში შემოსვლასთან დაკავშირებით გაიმართა საზეიმო ღონისძიება. ესწრებოდნენ საქართველოს და აზერბაიჯანის რკინიგზების ხელმძღვანელები. ორ ნავსადგურს შორის ბლოკ მატარებელი რეგულარული გრაფიკით იმოძრავებს და დადებით გავლენას მოახდენს კონტეინერების გადაზიდვის პროცესის გამარტივებაზე. ჩვენ დავნიშნეთ ბლოკ მატარებელი ფოთიდან ბაქოს მიმართულებით. ეს არის მნიშვნელოვანი სიახლე, გამომდინარე იქიდან, რომ ეს მოუტან საქართველოს რკინიგზას დამატებით კონტეინერებს, დამატებით მოცულობით ტვირთებს. შესაბამისად, როგორც ასევე ტვირთმფლობელებს და საკონტეინერო ხაზებიც არის მნიშვნელოვანი და მეტი კომფორტი მათთვის, იმიტომ რომ წინასწარ იქნება განსაზღვრული გრაფიკები, როდის გავა ფოთიდან და როდის ჩავა ბაქოში. ასევე ეს მნიშვნელოვნად შეამცირებს იმ დროს, რაც დღეს არსებული დრო არის ფოთიდან ბაქოს მიმართულებით.